ახლა რაიმე კონკრეტულ თქვა ახალ რეგულაციის შეტანას ან მოქმედის შეცვლას, ანუ რა ჩვენ დღეს ძირითადად ვისაუბრეთ ურთიერთობის ფორმატზე. Თუ რა ტიპის ურთიერთობა გვექნება. ყოველ კვარტალური ასეთი შეხვედრები პარლამენტში მათი ლობისტების საქმიანობა და კონკრეტული პროექტების განხილვის დროს ბიზნესასოციაციის წარმომადგენლების მონაწილეობა და თუ რაიმე კონკრეტული საკითხი გაჩნდება ამისთვის მათ ჩემი თანაშემწის ტელეფონი მოახსენე და 24 საათიან რეჟიმში შეუძლიათ დაკავშირება კონკრეტული საკითხების მოსაგვარებლად. მე ძალიან კაფიოდ აღნიშნე ის, რომ ვიქნები პარლამენტში მაგალითად ტელეკომუნიკაციების სფეროს ლობისტი, მაგრამ არავითარ შემთხვევაში რომელიმე კომპანიის ლობისტი, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ამიტომ როდესაც საუბარია კონკრეტული საკითხების მოგვარებაზე, რა თქმა უნდა პარლამენტი არ და ვერ იქნება დაკავებული კონკრეტული კომპანიის რაღაცა საკითხებით და მათი ბიზნეს გეგმებით და ასე შემდეგ. ამიტომ ნებისმიერი თემა და საკითხი, რომელიც პარლამენტამდე მოვა, განხილული იქნება გამჭვირვალე დღიად, მოწვეული იქნებიან სხვა ამ სფეროში მოღვაწე სხვა ბიზნესმენები და მათთან ერთად გავარკვევთ საკითხებს. ეხლა უშიშდებას მიუხედავად ეს ამ მასკარადიდან დაკავშირებით. მაგრამ ეს კომენტარი ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა რომ თქვენ გეშინიათ იმწენებების, რომელსაც პრეზიდენტის ადმინისტრაცია შემოხთავაზეთ, რადგან რა ჩვენ რა? გეშინიათ იმწენებების, რომელსაც პრეზიდენტი და მაინისტრი შემოხთავაზეთ. გარდა ამისა ბოკერია თქვა რომ საგანგაშოა მთავრობის ასეთი პოზიცია. და დავით აქვე რო კითხოთ, ცალკეული სამინისტროები შესაძლოა თუ არა მივიდნენ თუ მაინც გაიმართა, თუმცა გამორიცხავენ რომ გაიმართა. მე ძალიან წუხვარ რომ მიხდება კომენტირება ამ საკითხის. მე ძალიან წუხვარ რომ მიხეილ სააკაშვილმა მოახერხა და თავისი საპრეზიდენტო ვადა მეორე ვადა ვერ მიიყვანა ბოლომდე ღირსეულად და დღევანდელი ინციდენტიც თუ დღევანდელი მოვლენაც ერთ-ერთი ამისი მკაფიო გამოხატულებაა. მე ვწუხვარ და მართლაც საგანგაშოა ის ყველაფერი რაც ხდება მის მხრიდან, მის მიერ და ძალიან ვწუხვარ რომ მის ამ გაუაზრებელ ქმედებებში და გადაწყვეტილებებში ჩართულია ისეთი უმნიშვნელოვანესი საკითხები, როგორიცაა ქვეყნის ოკუპაცია, როგორიცაა ქვეყნის უსაფრთხოება და ის ვერ ახერხებს და მის გარშემო მყოფნიკი ვერ ახერხებენ მის შეჩერებას, რომ ასეთ საკითხებზე ესოდენ არასერიოზული დამოკიდებულებები არ გამოავლინოს. მასკარადი ისე. ეს არის ძალიან სამწუხარო ფაქტი, კიდევ მეორებ, მე მართლა ვწუხვარ იმისთვის, რომ ქვეყანა ასეთ დღეშია და ჩვენ ასეთ ვითარებაში მყოფი პრეზიდენტის პირობებში გვეწევს მუშაობა. ამ ძალიან ძიმე პრობლემებთან გამკლავება მე არაერთხელ განმიცხადებია რომ რაც უფრო ახლოვდება ის დღე, როდესაც პრეზიდენტი ვეღარ იქნება, ის პირი რომელიც დღესაა პრეზიდენტი, მით უფრო იზრდება არაადეკვატური გადაწყვეტილებების და მოქმედებების საფრთხე. თუმცა ქვეყანას ყავს პასუხისგებლიანი მთავრობა და ამ პრობლემასაც ძალიან მარტივად გამოკლავდება. რაც შეეხება ბატონ ბარნოს და ბატონ ბოკერიას, მათ ვურჩევ თავად დაფიქრდნენ ამ ყველაფერს. არც ერთი უწყება არ მიიღებს თუ რა გაიმართება, სად რა გაიმართება. ჩვენ ასეთი ტიპის განცხადებას მიხეილ სააკაშვილთან ნებისმიერი საუბარი ამ თემებზე, ამ დღეებში, ეს არის არა უშიშროების საბჭოზე მისვლა, არამედ საშიშროების საბჭოში მონაწილეობის მიღება. თუ ამას მეკითხებით.